მოგესალმებით, ეს ავტომოტოჯია, მე კი ვასილ დავითაშვილი და დღეს ჩვენი სტუმარია პრიუსე 2013 წლის. პრიუსე მარჯვენა საჭიანი იგივე პრიუს აქვა, გამოვიდა 2011 წელს, პირველად წარადგინეს იაპონიის ბაზარზე 2011 წელს და შემდეგ უკვე 2012 წელს წარადგინეს ამერიკის ბაზარზე. პრიუსე ეს არის იგივე პრიუს, ინგლისურად პრიუს C, ანუ პრიუს City და გამოუშვეს ქალაქისთვის ეს ავტომობილი. აქვა ნიშნავდა წყალს, სისუფთავეს და რაც ჩანაფიქრი ქონდათ, ის ნამდვილად კარგად გამოვიდა. პრიუს C, ანუ იგივე City, ამერიკაში მარტივად გადაწყვიტეს, არსებობს 4 კომპლექტაცია და ესეც ჰქვია კომპლექტაცია 1, კომპლექტაცია 2, კომპლექტაცია 3 და კომპლექტაცია 4. კონკრეტულად ჩვენი ავტომობილი არის კომპლექტაცია 4, ანუ ყველაზე მსუყე კომპლექტაცია. ვილაპარაკოთ კონკრეტულად ამ ავტომობილს. ეს ავტომობილი შეძენილია კოპარძე, კალიფორნიის შტატში. დაზიანება ჰქონდა წინა მხარეს, შეცვლილია ორივე ფარი, კაპოტი, ბამპერი, გახსნილი იყო მძღოლის საჭის აირბაგი, რომელიც ასევე შეიცვალა, სრულად აღდგა დაცვის სისტემა. გარბენი შეძენის მომენტში ჰქონდა 85000 მილი და თავისი აღდგენით, ტრანსპორტირებით და რეგისტრაციით სრულად დაჯდა $5500. ჩვენი სტუმარი არის პრიუს C4, ყველაზე მსუყე კომპლექტაცია, რაც გულისხმობს, რომ ეს არის ქსენონები, ფარები აქვს ქსენონის, სანისლე ფარები. სალონში არის ტყავის სალონი, ჭკვიანი გასაღები, მონიტორი, უკანახედვის კამერა, ხელის ჩამოსადები ბარი, სკამების გამათბობელი, ლუქი და ალუმინის დისკები. ამ ავტომობილის შექმნის იდეა იყო შემდგომში, რომ ყოფილიყო კომპაქტური, ანუ ადვილად დასაპარკინგებელი, ყოფილიყო ეკონომიური და ყოფილიყო გამძლე. პრიუს C, იგივე მარჯვენა საჭიანი აქვა, სრულად ამართლებს თავის სახელს, ის არის ნამდვილად გამძლე და ნებისმიერი მისი მფლობელი ამას აღნიშნავს, რომ სერვისი ძალიან ცოტა თანხა გეხარჯებათ. ასევე მისი ზომებიდან, გაბარიტებიდან გამომდინარე, ძალიან ადვილია ქალაქში მისი დაპარკინგება და რაც ყველაზე მთავარია, რისთვისაც ყიდულობენ პრიუს C-ს და მარჯვენა საჭიან აქვას, ეს არის რომ მისი წვა ქალაქის რეჟიმში ეს არის 4 ლიტრი. ყველა აღნიშნავს რომ თუ თავს არ გაიგიჟებთ, 4 ლიტრს არ აღემატება. თუ ჩავიხედებთ კატალოგში, ტრასის რეჟიმი არის 3-8, უფრო ნაკლები. ეს ავტომობილი არის ჰიბრიდი 1.5 ძრავით. ძრავი გამოიმუშავებს დაახლოებით 96 ცხენის ძალას, ასევე ეხმარება მას ელექტროძრავი. ჰიბრიდი იდეალურად მუშაობს ამ ავტომობილში და ზოგადად ტოიოტაში. მინუსები, რაც შემიძლია აღვნიშნო, ეს არის რომ მისი საბარგული პატარა არის და ეს ყველა ფლობელმა და ზოგადად ალბათ ვისაც ყიდვა უნდა, ყველა მიცის. და ქალაქში ალბათ დიდი ბარგს გადავადგილებთ და თუ გვინდა დიდი ბარგისთვის ეს ავტომობილი ნამდვილად არ გამოგვადგება. სკამებს შორის დაშორება უკანასკამსა და წინაშე სკამებს შორის დაშორება პატარა არის და ეს ავტომობილი არ არის გათვლილი რომ ბევრი მგზავრი ვატაროთ, მაგალითად 5-ნი ჩავზეთ და ქალაქში ვიმოძრაოთ. რა თქმა უნდა, იშვიათ შემთხვევებში შევძლებთ, გაჭიროებით სკამებს დავარეგულირებთ და ჩავეტევით, მაგრამ ყოველდღიური გადასაადგილებლად, როცა მარტო ხართ ან ორნი ხართ, მშვენიერი ავტომობილია. მისი მყიდველებიც ეს არის ადამიანები, რომელთაც ძირითადად ქალაქში უწევთ გადაადგილება, მარტო ხართ, ორნი ხართ ან პატარა ოჯახი და უშუალოდ ორნი და მცირეწლოვანი ბავშვი, ამ შემთხვევაში ეს ავტომობილი სრულად გვეყოფა. ძირითადად ეს ავტომობილი გამოდგება ქალაქში გადასაადგილებლად. ზოგიერთი მისი მფლობელი იძახის რომ სასურველია რომ მეორე ავტომობილიც გავდეთ თუ მოგზაურობა გიყვართ, იმიტომ რომ ეს არ არის ავტომობილი რომელთაც დიდ მანძილებზე შეიძლება გადაადგილდეთ, იმიტომ რომ საკმაოდ არაკომფორტული იქნება, მაგალითად ხშირად თუ გიწევთ შორს წასვლა, მაგრამ ქალაქის პირობებში დამერწმუნეთ, დიდ სიამოვნებას მოგანიჭებთ. ერთი რომ ძალიან ცოტა საწვავს მოიხმარს, მეორე ძალიან ცოტა ადგილი ჭირდება იმისთვის რომ გავაჩეროთ და მესამე მრავალწლიანი ექსპლუატაციის პირობებში ან მრავალწლიანი ფლობის პირობებში ძალიან ცოტა თანხა შეიძლება დავხარჯოთ. რაც შეეხება მინუსებში, ყველა აღნიშნავს, რომ ხმის იზოლაცია ცუდი აქვს და ბიუჯეტურ ავტომობილებში ეს ალბათ ჩვეულებრივი ამბავია. ამ ავტომობილის ფასიდან გამომდინარე და მისი წვიდან გამომდინარე, ალბათ რამე განსაკუთრებულ ხმის იზოლაციას არ ველოდებით, როცა ყიდულობთ. ეს ავტომობილი გათვლილია სტუდენტებისთვის, მცირე ოჯახებისთვის, ორგანიზაციებისთვის, რომელიც ქალაქში გადაადგილდება და ასევე იმ ადამიანებისთვის, რომელიც უფრთხილდება ეკოლოგიას. ეს იყო ავტომოტოჯი, მე კი ვასილ დავითაშვილი, დღევანდელი სტუმარი პრიუს C 2013 წლის. იმედია მოგწონთ ჩვენი კონტენტი, გამოიწერეთ ჩვენი არხი, მომავალ შეხვედრამდე.